ჩინარ, რა სისულელეა? შენ არაფერ შუაშია. რატომ უნდა დაგშორდე? Tamam, o zaman asma suratını artık. კარგი, მაშინ გაიღიმე. კარგი, ხვალამდე. Yarın görüşürüz. ძილინებისა. ძილინებისა. Geceler. მოდით, მოდით. მოდით ახალი ფლავი. კიდევ ორი პორცია. ახლავე მოგიტანთ. გამომართვი. სწრაფად. Buyurun, bunlar da ინებეთ sizin. თქვენი შეკვეთა. გემრიელად მირთვით. Eyvallah, afiyet olsun. მოდით, მოდით. ახალი ფლავი გასინჯეთ. Evet, რა tamam. შვები? Ne yaptık? გამომართვი დაო. Sen de al. აქ საუკეთესო ფლავი გვაქვს. მოდით, გასინჯეთ. Kralı, Haydi bakalım, buyurun. Eko. ეკო, Buyurun İsmet. ablacığım. Afiyet olsun abla. შეგერგოს დაო. Arkaya ეს წაიღე. Ama bir şey ისმინე diyeceğim. ასე არ გამოვა, ყველაფრის გარეშეა. Bu იქნებ böyle ქათამიც kuru დაუმატოთ ან ლობიო. olmuş. რა სიტყვი? Tavuk. Ha? პატარა კიტრები, Kuru, პომიდორიც patates მოუხდება. Söğüş olur. Salata, domates böyle küçük აირანიც koyarız. დავამატოთ, Ha, ცხარე, işte წიწაკა, ayrandı, კეჩუპი, acılı მაიონეზი. şalgam. Ne bileyim, Xalqს ketçap, მოეწონება. mayonez. Bak sever insanlar bunları. Elif'in bir nefes al. მოიცადე, ელიფ. Nefes al. რა bir- მოისუნთქე? Ya böyle ticari რა მხელა mevzular ამბიციებია, olunca უკვე senin მაშინებ. hırslı bir insan çıkıyor, biraz ürküyorum. მოდი ყოველ საღამოს მოვიდეთ და ქორწილის ფული დავაგროვოთ. Yani Evet. kimseye yük olmaz. მართლა? არავისზე დამოკიდებულები არ ვიქნებით. მართალი ხარ. ჩვენურია. მეც ასე ფიქრობ. გაიქეცი ძმაო, გაიქეცი, გაიქეცი, პოლიცია. მოდი აქ, სად გარბი ხარ? მოდი აქ. Çok iyi ya. ვინ არის სურიკის მეპატრონე, თქვენ? Siz misiniz? Yok არა, canım, რას ამბობ? biz ჩვენ რა შუაში ვართ? olabilir miyiz? Şu hanımefendinin ნახეთ რა ლამაზია. გამყიდველს გავს, დაგვრცინით? Duyuyor mu, aşk olsun. ხო, კინოში ვაპირებდი წასვლას და ჯერ ფლავს ვჭამთ. Öncesinde böyle bir pilav keyfi yapalım. ო, რა რომანტიულია. ურიკის მეპატრონე სად არის? მგონი იქით გაიქცა. არ ვიცი, ახლახანს აქ იყო. Gittiğini, vallahi Სად bilmiyorum, წავიდა? buradaydı az önce de gitti herhalde. Yani გაიქცა. görmedik. Allah Allah. ურიკა წამოიღეთ, სწრაფად. Bağlayın yani. ხალხი ფულს შოულობს, როგორ არ გწვენიათ. სად მიგაქვთ? შვენიერია. Çok güzel. პირველივე დღეს ჩავფლავდი. İlk günden. ისევ İlk დასაწყისს günden başladığım yere დაუბრუნდით. nasıl dönüyorum ben bu hayatta? ეკო ძალიან გემრიელი ფლავია. მართლა უგემრიელესია. მაგრამ ყველაფრის გარეშე არ ვარგა. აირანი უხდება. როგორ უნდა ვიყიდო ამდენი რამ? მუსა, ისმენ ძმაო. გააგზავნე? კი ძმაო, შენ რა შვები? Güzel. Sende nedir მე durumlar? ხვალ რამდენიმე შეხვედრა მაქვს. Benim yarın birkaç tane görüşmem var. შვენიერია. Belli როგორც ki ჩანს, yani ბატონი şirketteki ჩინარის პირველი biraz სამუშაო zor დღე iş. მძიმე ჩაივლის. რა გაეწყობა ძმაო? დაიმსახურა. Yani ხო. Çınar Bey. Çınar Bey yeni ilişkiniz mi? Çınar Bey bir açıklama yapar mısınız? Hanımefendi kim? O ne? ეს რა არის? Hiç abi. არაფერი ძმაო, Ver bakayım. ტელეფონი მომეცი. Abi yok. არაფერია ძმაო. მუსა, ოლე. მუსა, მაჩვენე. Hanımefendinin bir adı var arkadaşlar. Esra. Kız arkadaşım kendisi. Eser bir fotoğrafınızı alabilir miyiz? Çınar Bey evlilik düşünüyor musunuz? Nasıl Çınar Bey tanıştınız? lütfen bir açıklama yapabilir misiniz bize? Teşekkür ederiz arkadaşlar. Sağ olun. Ne kadar çok ფიქრობს, söylersen რომ o თუ kadar gerçek ილაპარაკებს, olacak. რეალობად იქცევა მათი ურთიერთობა. კარგი. გამორთე მუსა. Kapat şunu. Alabilir miyiz? გამორთე. კარგი, ბოდიში. ესე, ასე ნუ მეკცევი. Yapma. არ გინდა, Yapma. არა. მილენიუმ სოფტის გენერალური დირექტორი ოზან კორფალი პოსტს ტოვებს და საკუთარ კომპანიას აარსებს. მისი წასვლის შემდეგ კომპანიის აქციების ფასმა საგრძნობლად დაიკლო. ახლა მხოლოდ ერთი კითხვა ჩნდება. მილენიუმ სოფტი კრიზისს გაუძლებს თუ ოზან კორფალის წასვლის შემდეგ არსებობას დაასრულებს? Bir devrin kapanmasına mı neden olacak? რა ხდება ხალხო? oluyor? ყველა ვინც ბატონი ოზანის წასვლის შესახებ იგებს, კონტრაქტს აუქმებს. Baksana. ყველაფერი აირევა. Bir gol bir. მაინახავთ, ეს Şimdi ჯერ yine დასაწყისია. çıkıldı bile. Ve bu daha başlangıç. საშინელი შეცდომა დაუშვეს. ბატონი ოზანი მხოლოდ გენდირექტორი კი არა, ყველაფერი იყო ამ კომპანიისთვის. ნამდვილად. აქციები რომ მქონდეს, მეც ვინერვიულებდი, ოზანის გარეშე არაფერი გამოვა. Şu an არ ვიცი რა იქნება. Ne olacak? კარგი, წამოდით, საქმეს მიხედოთ. ვიმუშაოთ მაინც. Dönelim biz de işe. Ha, yapılacak bir sürü iş var. კომპანია Millennium Softs განცხადება არ გაუკეთებია. მისი ახალი დირექტორი ჩინარ ილმაზია. კომპანიის აქციები ოზან კორფალის წასვლის შემდეგ გაუფასურდა. Ayrılışıyla beraber hızla değer kaybetmekte. Of. ძმაო, როდის უპასუხებ ზარებს? Açacağız ya? უკვე 21 ზარია, გავგიჟდები. 21. Daha değil Musa. ჯერ ადრეა მუსა. Daha değil. Şu ადრეა. hisseler iyice ჯერ bir კიდევ დაეცეს აქციების ფასი. Ondan sonra harekete შემდეგ კი geçeriz ჩვენც daha. გამოჩნდებით. İyi. კარგი. Abi, მაშინ ცოტა ხნით მაინც დავისვენებ ძმაო. მეძინება. მგონი ჯობს შენც იგივე გააკეთო. არც კი გამოგიცვლია. Oturuyorsun öyle. İyiyim ben iyiyim. მე Hadi. კარგად ვარ. შენ Sen წადი. git şöyle güzel bir კარგად çek. გამოიძინე და იმსახურე. Paket. კარგი, კიდევ. წავედი. 22. 22 ძმაო. ძმაო. Abi Ne გისმენ var მუსა. Musa? Senle rakip არ olmak მენდომებოდა შენი კონკურენტობა. Pınar, Çınar Bey odasında პენარ, değil mi? ჩინარი თავის Bey artık კაბინეტში არ Bey'in არის. odasına ბატონი ოზანის კაბინეტში გადავიდა. geçti. Sağ ol. მადლობა. ჩინარ, ტელევიზორს უყურე. ხალხი დაბნეულია. ერთ ღამეში რა Ne მოხდა? oldu böyle bir gecede? ეს ოზანმა გააკეთა. გვეთამაშება. პრესას გააგებინა, რომ აქედან წავიდა და საკუთარი კომპანიის დაარსებას აპირებს ეს რა. Yetmiyormuş gibi yeni bir şirket მახე დაგვიგო. açıklamış ki iyice değer kaybeder. Ancak bu kadar kazık atabilirdi. Kazık მახე? mı? Ne რას kazığı ნიშნავს Çınar? მახე ჩინარ? Sen ne yapmasını რას ელოდებოდი? bekliyordun ki? Ya insan საკუთარ kendi კომპანიას şirketine ასე böyle როგორ şey უნდა yapar mı მოექცე? ya? Arkadan işi მარტივია kolay. ზურგს უკან მოქმედება. მიდი უზმანს წავალ და მაგას. პასუხს მოვთხოვ. ჩინარ. ჩინარ, სად მიდიხარ? რის მიღწევას ცდილობ? რას აპირებ? პირში მითხარი რა გეგმა გაქვს? რა ხდება ჩინარ უკვე სახლში მივარდები? მხოლოდ შენაირი საცოდავი ტიპი გაბედავდა საკუთარი კომპანიისთვის ასეთი რამის გაკეთებას. საკუთარი კომპანიისთვის როგორც მახსოვს გუშინ გამაგდეთ ჩინარ, ვცდები? Yanlışın varsa düzelt. აუცილებლად რაღაც უნდა გაგეკეთებინა, არა? მშვიდად ვერ დაჯაქი. ერთხელ მაინც აღიარე მარცხი. მარცხი? იმისთვის რომ დავმარცხდე ღირსეული მეტოქე უნდა მყავდეს ჩინარ, მაგრამ შენ შეგეშინდა და თანაბარ ბრძოლაზე უარი თქვი. Yarışmaktan korktun. ოზან, ჩემ ზურგს უკან მოქმედებდი, ჩემი გაგდება გინდოდა, მაგრამ იცი რა, ეს დასაწყისია ჩინარ. ეს ჯერ კიდევ შენი კარგი დღეებია. Bunlar senin iyi günlerin. ვინ გონია საკუთარი თავი? ვინ ხარ? გეყოფათ, რას აკეთებთ? გონს მოდით. Kendinize gelin artık. Lan sana muhtacız sanıyorsun. გონია გვჭირდები? ძალიან ცდები. ყველაფერი გააკეთე რაც შეგიძლია, მიდი, მაინც არაფერი გამოგივა. Başaramayacaksın. მაგასაც ვნახავთ. ნახოთ. ოზან. ოზან, დამშვიდი, გონს მოდი. Kendine gel Ozan. Ozan. როგორ დამშვიდდე ეს რა ვერ ხედავ? ის არ იკმარა რაც გააკეთა, უნდა რომ დამამციროს. ოზან, დამშვიდი. Kendine gel. Sen iyi კარგად misin? ხარ? İyiyim ben. არ ინერვიულე. კარგად ვარ. Şirketin კომპანიაში წავალ. Yani işte როგორც ვიხდით, გამომუშავებული ფული ურიკის გამყიდველს მივეცი. İnanamıyorum. ვერ ვიჯერებ, ისევ ნულზე დავრჩი და აქ ვზივარ. Sıfır karlı oturuyorum burada. Çok iyi. ფლავი ძალიან მოეწონათ. Anneciğim, დედა მილიონჯერ მაინც anlattım, გითხარი, რომ 2 milyar ძალიან kiramı, მოეწონათ. çok beğendiler, გაგიჟდნენ, aşırı beğendiler. რიგი არ მთავრდებოდა. Yemekli kuyruğu gibi მაგრამ ახლა çocuk სხვა რამეზე გელაპარაკებოდი. Konumuz bu değil. Vallahi beğendiler ya. Neyse კიდევ კარგი არ დაგაჯარიმეს. ესეც წარმატებაა შენთვის. Geldiğimiz duruma რატო bak ნემდე ya. დავეშვით? Borcumuz ვალი რომ არ გვაქვს, ეგ ვიხარია. Bu nasıl bir durum çözemedim gitti yani. ჩემი ფლავი ხომ მოეწონათ? უგემრიელეს ფლავს აკეთებ, ჩემო ოქროს ხელება ცოლო. რას აკეთებ? თქვენი შვილი აქ ზის, არ გცხვენიათ? Aradan. სანამ დეიდა ზუმრუტის სიას არჩევას სრულებთ, თავის ქალიშვილს არ გამომატანს ცოლად. ფული არ გვაქვს. ერთ რაღაცასაც ვერ ვყიდულობ. რა ვქნა? Ne yapacağız biz ya? დავიღალე. Of vallahi daraldım. აღარ შემიძლია. რეიჰან, ეს რა გამოცდა მომიწყო ბედმა. როგორ გადმოვიღო? წასვლის წინ კი დამცინა, მაგრამ არ დავუჯერე. სულელი რეიჰანი. ელიფ! შვილო, მოდი აქ. ვერ ვწუდები, დამეხმარე. პატარა ქალი ვარ, როგორ უნდა მივწვდე? არ ესმის. რა თქმა უნდა ვერ გაიგებს. ეკომ რომ დაუძახოს ხომ მაშინვე გამოიქცევა. მე მივხედავ ჩემს თავს. ოზან კორფალის წასვლის შემდეგ მილენიუმ სოფტის აქციების ფასი საგრძნობლად დაეცა. Korucağı açıklaması şirket hisselerinin hızla değer kaybetmesine sebep oldu. შვილო, Şimdi herkesin ახლა ჩნდება კითხვა, შეძლებს თუ არა მილენიუმ სოფტი კრიზისის გადალახვას? Yoksa Ozan Korfalı'nın bu ani gidişi ელიფ, kapanmasına mı neden olacak? სწრაფად შვილო, ცუდად ვარ. ელიფ. ჩინარ, ოზანთან რატომ წახვედი? რამდენჯერ გთხოვე გაჩერებულიყავი, რას აკეთებ? რატომ არ ჩერდები? რატომ არ მისმენ? რას ელოდებოდი ეს რა? ოზანს ჩვენი გაკოტრება უნდა და მშვიდად ვიჯდე? ნუ ელოდება რომ შიშარასავით გავჩუმდები. Susup oturmamı bekleme. ჩინარ, ეს რა? Esra. გადაწყვეტილება მიიღე? Karar ver. რა გადაწყვეტილება? ვის მხარეს ხარ? ისეთი გრძნობა მაქვს, რომ ოზანს უჭერ მხარს. მე შენთან ვარ, მაგრამ ეს სხვადასხვა თემაა. ერთმანეთში გეშლება. Birbirine karıştırıyor. რა განსხვავებაა? მითხარი. Söylesene bana. გითხრა? ხო, კარგი, მაშინ მომისმინე. ოზანი კომპანიიდან იმიტომ არ გაუგდიათ, რომ წარუმატებელი დირექტორი იყო, იმიტომ გააგდეს, რომ ჩეგლას დაშორდა. ეს შენც კარგად იცი. ფიქრობ, რომ ეს უსამართლობაა, მაგრამ ვერ გეუბნები, რადგან ვიცი, რომ სხვანაირად მიიღებ. ასე ჩინარს არ ვიცნობ და დიდად არც მომწონს. Ve ben bu yeni Çınar'ı hiç sevmedim. Elimizde yalnızca მაპატია, bu მაგრამ şey მე var. ასეთი ვარ. Kusura bakma. ზუმრუდ, თვალები გაახილე. Anne sen de fırsatını შენ buldun. შანსს არ უშვებ ხელიდან რომ დაარტყა? დააცადე. არა, Zümrüt teyze. დედა ზუმრუდ, დედა, Zümrüt დედა teyze, ზუმრუდ, geldik. ყველა აქ ვართ, ადექი. Hadi kalk. გონს არ მოდის. რამდენი ხანია ასეთ მდგომარეობაშია? არ ვიცი, როცა მოვედი ასე დამხვდა. ექიმს ხომ არ დავურეკოთ? ან საავადმყოფოში წავიყვანოთ, დავურეკოთ, მაგრამ ასეთ სიამოვნებას ხელიდან არ გავუშვებ. მოდი, სილას გავაწნი და გონს მოვა. აი ნახავთ. დედა. დედა. დედიკო, En sevdiklerim ჩემი burada. საყვარლები აქ არიან. Anne iyi misin? დედა, კარგად ხარ? Güzel kızım. შვილო, Bak Menekşe ნახე დედა annen მოვიდა. gelmiş. Önce elini ხელზე öp, აკოცე და sonra ჩაი hemen მოუტანე. çay koy. Ayıp. თორემ უხერხულია. Ben de kek börek yapayım. მინდოდა Diyeceğim ღვეზელი ama გამეკეთებინა, მაგრამ არ შემიძლია, Elim საშინელი ლეზეთი. ხელი მაქვს. Anne. დედა, Sen Menekşe დაო kardeşim. მენიქშე, On რა ნიჭიერი parmağında ადამიანი on bir ხარ. marifeti olan ყველაფერი კარგად გამოგდის. Mahallemiz ჩვენი seninle რაიონი gurur შენით duyuyor. ამაყობს. Ya doktora ექიმს დაურეგე. Var olabilir. Seni öpebilir შეიძლება miyim? გაკოცო. არა, მოიცადე ფრთხილად, ნუ მკოცნი. მაკოცა. ვინ ხარ? ჩემი ლამაზი სიძე. რა თქვა? ჩემზე ამბობს? Bana dedi. ეკო. ეკოზე თქვი? Niye ya gayet ხო, რა მოხდა, უშნო ვარ? Kadın beğenmiş söylüyor. არა, უბრალოდ დედასგან გამიკვირდა. ხო, ახლა ამაზე არ ვიჭყუბოთ. დედა, Patatesçi. ჩემო ძმაო, როგორ ხარ? Kardeşim nasılsın? ჯანმრთელობის მხრივ ხომ კარგად ხარ? ცუდი მსახიობი ხარ. შენს თამას ჩავშლი. ზუმრუდ, გაუზრდელო ზუმრუდ. შენ შვილებს მაჩუქებ? ორი მაინც მომეცი. მომაშველე. İki mi? ორი, İki. ორი. ერთი შეიძლება. არასოდეს. აი ასე, მოდი ადექი. თავი დაარტყა. ორი არ გამოვა დაო მენიქშე. Menekşe ჩემი დაიკორთულ მდგომარეობაშია. Kardeşim ჩემო სულო, zor duruma გამომართვი. düşmüş. ყველა Benim შენი canım იყოს. dünürüm. ჩემი Ah, შვილები, hepsi senin olsun. შენი შვილები არიან. Bütün bebeklerim senin olsun. დარეკე ექიმთან. სწრაფად დარეკე, ცუდად არის. ორი დღის შემდეგ. ღმერთო, რა შესანიშნავი დილაა, ვერ ვიჯერებ. Kutlu bir sabah bu ya. İnanamıyorum. რა სპოდავ ძმაო? რა მოხდა? ფული იშოვე? არა, დედა, ზუმრუტი ვიშოვე. უსუსურად იწვა ძირს და მერე სხვა ადამიანი ადგა ფეხზე. Çipil çipil gözlerini იცი რა დამიძახა? ჩემო ლამაზო სიძეო. ჯერა? ისა ცუდად არის? არა, ორი დღე გავიდა, მაგრამ ისევ ისეა. Allah Allah. E ne ნუ olmuş დაემართა. peki? ასეთი რატომ გახდა? ექიმები რას ამბობენ? ტრავმა მიიღო დაცემის დროს, თავი დაარტყა. ამბობენ გაულისო. მეც ვერაფერი გავიგე. Düzelir dediler ama ben de anlamadım. Şu hayatta ცხოვრებაში სიამოვნებას ზუმრუდთან ჩხუბით თუ ვიღებდი და ესეც დავკარგე. ვინ მოვიდა? დილა მშვიდობისა, ჩემო საყვარლებო, დილა მშვიდობისა, გემრიელად მიირთვით. Afiyet bal სასიამოვნო და ნაყოფიერ დღეს გისურვებთ. წარმატებები, ძვირფასებო. Günaydınlar. Fakat Esra. Esra, რა ლამაზი ხარ? güzelliğin ულამაზესი. ადექი და მენახე ჩემო ლამაზო გოგო. Kimsenin içime თვალი არ sinmedi. გეცეს. Maşallah. ღმერთმა Allah დაგიფარო nazarlardan სავი თვალისგან. saklasın seni. შეიძლება გაკოცო. Anne ben დედა, მეშინია. შეიძლება გაკოცო. მოდი ჩემო რძალო. Oh. Miski საოცარია. Miski მშვენიერია. Yalnız მძახლებო. dünürüm. Yine მთელ mis gibi რაიონში yemeklerle შენი გემრიელი konuşsun სუნი bütün დგას mahalleyi. მენიქშე. O nasıl bir ასეთი როგორ beceriksizlik? ხარ? O nasıl bir ყველაფერი elini ასეთი lezzeti? გემრიელი Canımın როგორ içi გამოგდის yalçın. საყვარელო. Menekşemin იელჩინ kıymetini მენიქშე დააფასე. ასეთ ქალს ვერასდროს იპოვი. დააფასე. Bilmez miyim efendim? ვაფასებ ქალბატონო ზუმრუტ, ვაფასებ. ჩემო სიცოცხლე. ერთენებო. ჩემო ძვირფასებო. ჩემო ნათესავებო. წარმატებებს გისურვებთ. ბედნიერად. ზუმრუტ, არ შემიძლია. თმებით ვითრევ, მალე გამოჯამრთელდეს, თორემ გავგიჟდები, ვეღარ ვიტან. დედა, ჩემი ბედნიერების დანგრევა გინდა? თავი დაანებე, ძლივს გახდა კეთილი. Öyle gayet tatlı. ცუდად ხვდები. ეკო. წამოდი გათბობა ჩავთოთ, სანამ დაგვავიწყდება. უკვე აცივდა. Bir an önce ısınsın şurası. Hadi gel. ხო, ფეხები გამეყინა. Çok üşüyor annem. ღამე მეც მცირა ხოლმე. დანერიმანმა დაგპატიჟა. არ წავიდეთ საღამოს. არა, დედა, ქორწილში მივდივარ. ჩემი მეგობარი ქორწინდება. ხო, დამავიწყდა საყვარელო. ჩინარი გამოგივლის? არა, დედა. მარტო წავალ. ისევ არ ლაპარაკობთ? ცოტა ხომ არ ართულებთ? ორი დღე არ გვილაპარაკია, დედა. Neyse hadi kaçtım ben. კარგი, წავედი. უგემრიელესი საუზმე იყო, მადლობა. Valla böyle şey gibi oldu. გავიქეცი, თორემ დამაგვიანდება. შეგერგოს საყვარელო. Abi çalan telefonların gelen ძმაო, მეილები და ზარები არ სრულდება. კიდევ ერთი მოვიდა. Aha bir tane როდის daha geldi. აპირებ პასუხს? Abi bunları ne zaman dönüş yapacaksın sen? ჯერ არა მოსა. გეტყვი როდის უნდა უპასუხო. ცოტა მოითმინე. Sık biraz dişini. კარგი ძმაო. ორჩა. ადექი. Hadi bakalım. დღეს ვისვენებთ. მიდი. ზეინოსთან წადი. Hadi. Sen git bir Zeyno'yu gör. მართლა? Ciddi mi? ხო, მიდი. ძმაო, რამდენი დღე არ მინახავს. ძალიან მომენატრა ჩემი ზეინო. შენ რას აპირებ? Sen ne yapacaksın abi? მეც მაქვს ჩემი გეგმები. göre planlarım Musa. მიდი. Hadi. İyi, tamam. კარგი. Çağla. შეგლა. Lütfen ხო, გონს kendini მოდი. toparla artık. მისმინე, ოზანის ადვოკატი ყოველდღე მირეკავს. ვეღარ გადავდებ, უნდა უპასუხო. Yani benim de bir cevap vermem lazım. ებრუ, დრო მჭირდება. მიხვდება. გაიაზრებს, რომ სწორი ადამიანი ვარ მისთვის. ალბათ კომპანიაც ძალიან ენატრება, შეიძლება შევრიგდეთ. Başımızdan meselesi. შეგლა. არ მინდა ამის თქმა, მაგრამ ოზანს მტკიცედ აქვს გადაწყვეტილი განქორწინება. Çok kararlı. მისი ადვოკატი ამბობს, რომ არ გადაიფიქრებს. გთხოვ, მეც გამიგე. შეიცვლება ებრუ, ოზანი აზრს შეიცვლის. Sadece biraz უბრალოდ zamana ცოტა დრო ihtiyacımız var. მჭირდება. Sen ოზანს Ozan'ı არ იცნობ. tanımıyorsun. მე Ama კარგად ben ვიცნობ tanıyorum, და ვიცი, რომ değişecek. ყველაფერს გაიაზრებს. Vazgeçecek, გადაიფიქრებს güven დამიჯერე. bana. Tamam. კარგი, Tamam. კარგი. Madem რადგან bana ჩემი არ გჯერა, inanmıyorsun, მაშინ git წადი და Ozan'la შენ kendin თვითონ konuş. დაელაპარაკე. Ama bana უკვე bir დიდი cevap ხანია ver. ამ თამაშში ხარ ჩეგლა. Çünkü sen bu yol ayrımına çoktan geldin Çağla. კარგი. Bir daha კიდევ konuş. ერთხელ დაველაპარაკები. Zaten çok ისედაც özledim, მომენატრე görmek და istiyorum. მინდა ვნახო. Konuşup sana haber დაველაპარაკები და დაგირეკავ. Tamam. კარგი, Ararsın. გელოდები. veririm. Sağ ol. მადლობა. Görüşürüz. დროებით. Ozan. Nasıl oldu annem? დედა როგორ არის? ისე ვისია თუ ძველი ზუმრუტი დაგვიბრუნდა. ბამბის ნაყინივითაა ძმაო. იცი რა ვიფიქრე? კარგი იქნება. სულ ასეთი რომ დარჩეს. ცოტა ხნით მაინც დავთქვათ. Olacak gibi Elif. შენს ადგილას მომენტს ხელიდან არ გაუშვებდი. რა თქმა უნდა, ასეც ვიქცევი. Sen nasılsın? შენ რა შვები? კარგად ხარ? Gayet iyiyim. შესანიშნავად დაო. ძალიან Gayet კარგად iyi. ვარ. Her şey yoluna ცოტაც და koyacağım. ყველაფერს მოვაგვარებ. Elif, ელიფ, kapı კარზე çalıyor არიან, abicim, მერე sonra დაგირეკავ. konuşalım. კარგი ძმაო, დროებით. დროებით. Ozan. ოზან. ოზან ben konuşmak დალაპარაკება istiyorum. მინდა. Dışarı გავდივარ çıkacağım Çağla, შეგლა. sonra konuşuruz. მერე ვილაპარაკოთ. ოზან. Bana Aa, ayıracak Tito 10 Dinamit dakikan bile mi yok? Seni dinliyorum. გისმენ. ოზან. ოზან განქორწინება არ მინდა. იქნებ ერთი შანსი მომცე. რასაც გინდა იმას გავაკეთებ. ყოველთვის დაგიჯერებ. Çağla, შეგლა. konuşacak bir şey სალაპარაკო kalmadı. არაფერია. Söylenecek her şeyi ერთმანეთს söyle. ყველაფერი უთხარით, გესმის? Lütfen zorluk ხო, çıkarma. გეყოფა, ნუ Ozan ართულებ. hemen böyle ოზან kestirip იქნებ ზურგი atmazsan. არ მაგციო. Çağla, შეგლა. ყველასთვის ასე აჯობებს, herkes გესმის? için en iyisi bu. Tamam? ხო, გაიგე. Lütfen. Anla. ყველაფერი დამთავრდა. Bitti. ოზან, Ben გავდივარ, çıkıyorum, sen რომ kapıyı გახვალ arkadan. კარი გაიკეტე. მიდი, მიდი, დაუკარი. ეს ვინ მოსულა? კეთილი იყოს. მადლობა. კეთილი იყოს, ძალიან გამახარე რომ მოხვედი. ვიცი როგორ გელოდებოდით. Gözümüz yollarda kalmıştı. რა ლამაზები ხართ. ძალიან გიხდება ციძე პატარძლის სამოსი. გილოცავთ. მადლობა. ლამაზია არა? მელტემი ყველას უყვება როგორ დავნიშნეთ. კარგი თავგადასავალი იყო. ბოლოს მაინც დავნიშნეთ გოგო, არა უსუფ? ხო, დავნიშნეთ. რთული იყო, მაგრამ არა უშავს. ღირდა წვალებად. Meltem'ime değer. ერთი წუთით. ძმაო, ოზანის წვლილიც არ უნდა დავივიწყოთ. ძალიან დაგვეხმარა ამ საქმეში. სად არის? Ozan abi nerede? Ozan ვერ gelemeyecek. მოახერხა მოსვლა. კომპანიაში რაღაც გაუგებრობა არა? Olmuş galiba. ხო, სამწუხაროდ. დედა ჰავა სად არის? აქვეა, ვეტყვით და გნახავს. კარგი, დაველოდები. მიდით გაერთეთ. Görüşürüz. ვინ მოსულა? ეს რა, კეთილი იყოს შენი მობრძანება. კეთილი იყოს ეს რა. ვიხარია შენი დანახვა. მადლობა ძმებო. როგორ ხარ? კარგად, მადლობა. თქვენ? გილოცავ, ძალიან კარგი ქორწილია. ოზანი სად არის? მე და ოზანი. რა? რამე ცუდი ხომ არ მოხდა? დედა თუ გაიგებს, გული გაუსკდება. არა. მე და ოზანმა ცალ-ცალკე გადავწყვიტეთ მოსვლა. მე ცოტა ადრე გავთავისუფლდი. თუ მოასწრებს, მოგვიანებით შემოგვიერთდება. ბევრი საქმე აქვს. CEO olmanın zorlukları. კარგი. კარგი, მე აქვე ვიქნები. თქვენ სტუმრებს ნუ მოაწყენთ. გაერთეთ, იცეკვეთ. კარგი. ხომ იცი უჩემოდ არაფერი შეუძლიათ. Ben gelirim birazdan. Gelirim hadi. თქვენს გვერდით ადგილი თავისუფალია? თავისუფალია. შეიძლება დავჯდე. შეიძლება. მოსვლას ხომ არ აპირებდი? ამბობდი ხასიათზე არ ვარო. რა მოხდა? გადავიფიქრე. ჩვენი თავგადასავლის შემდეგ უსუფს ასე დღეს მარტო ხომ არ დავტოვებდი. ნახე რა ბედნიერები არიან. დღეს კიდევ ერთხელ დავრწმუნდი, რომ კეთილი საქმე გავაკეთეთ. ხანდახან მეც გამომდის ხოლმე სიკეთე. ჩინარი არ არის? იჩხუბეთ? არა. ყველაფერი კარგადაა. თან არ იქნებოდა ლოგიკური ჩინართან ერთად აქ მოსვლა. ეყოფა ეს რა. მე მაინც ნუ მატყუებ. შენი სახის გამომეტყველებით ყველაფერს ხვდები. გეყოფა. მართლა? ხო. პირველ რიგში ტყუილი არ შეგიძლია. როდესაც იტყუები, თავს ქვევით ხრი ხოლმე. მერე კი საუბარი იქით-აქეთ გადაგაქვს. კარგი. უბრალოდ ცოტა ვიკამათეთ. სერიოზული არაფერია. რა მოხდა? რატომ იჩხუბეთ? რა ხდება ეს რა? არ მაქვს უფლება მეგობარს კითხვა დაუსვა. ვთქვათ, რომ ჩვენი აზრები ერთმანეთს არ დაემთხვა. ჩინარი ნამდვილი იდიოტია. ვიცოდი რომ დაკარგავდა. არ დაუკარგივარ ოზან. უბრალოდ ვიკამათებ და მორჩა. ნუ აზვიადებ ძალიან გთხოვ. კარგი, როგორც იტყვი. მადლობა. მადლობა. ეს გახსოვს? ბავშვობაში რაიონის ქორწილებში მხოლოდ ამ ლიმონადის გამო დავდიოდით ხოლმე. გამახსენდა. ტორტი არ დაივიწყო. ტორტი. არ დამავიწყდება. ჭამდით და ვცეკვავდით. ვერავინ ვერაფერს ხვდებოდა. სტუმრის შვილები ვეგონეთ. იმიტომ რომ ძალიან ლამაზი იყავი. ყველას აჯადოებდი. მათ შორის მეც. შეგლა? ებრუ. ოზანს დაველაპარაკე. ეს განქორწინება დაივიწყეთ. არასოდეს გავშორდები. შენ გააკეთე რაც შეგიძლია. რადგან ოზანი ასე მარტივად ვერ მომიშორებს თავიდან. კარგი ჩეგლა, როგორც გინდა. მიდი ებრუ, გააკეთე რაც საჭიროა. ტორტი. მადლობა. შენი საყვარელი ტორტიც მოვიდა. მიდი. ასე რატომ ამბობ? ბევრი ფული გაქვს, შეგიძლია წახვიდე და ყველაზე გემრიელი ტორტი იყიდო. არა ესრა. ქორწილის ტორტს სხვა გემო აქვს. ვერ ხვდები ასეთი უბრალო ბისკვიტით და კრემით უგემრიელესი როგორ გამოსდით ხოლმე. დაუჯერებელია. მოგწონს? ძალიან გემრიელია. მაგრამ მეც არ შევჭამ, რადგან უკვე გავიზარდე. ძმაო, მოდით, მარტო არ დაგტოვოთ. მიდით, ადექით. ვიცეკვოთ? არა, ოზან, არ შეიძლება. რატომ? მეგობრები არ ცეკვავენ? ადექით. მიდი დაო, გელოდებით, რას ელოდებით? ვიცეკვოთ. მოდი, ვიცეკვოთ. აბა. მოდი. ვიცეკვოთ. Senden ayrılamam. Bin yıl yaşasam yine sana doyamam. Sana gönlümü verdim ey nazlı güzel. Ben bu arada ხო, მართლა. ayrı არ olduğumuzu მithქვამს, რომ söylemedim. დავშორდით. Yani hala bizim ჯერ კიდევ beraber. ფიქრობენ, რომ ერთად ვართ. Neden söylüyorsun? რატომ არ უთხარი? Ya böyle günde არ keyifleri მინდოდა kaçırmak ქორწილის დღეს istemedim. მათი ხასიათის გაფუჭება და Vallahi anne იმიტომ. çok üzülürdü. Yani. O zaman მაშინ rolümüze uygun. ჩვენი როლი კარგად უნდა შევასრულოთ. უნდა წავიდე. Esra nereye? ესრა, სად მიდიხარ? ოზან, ძალიან გთხოვ. Gözlerim açık gider. Esra! ესრა, Esra! ესრა. ესრა, რა ოზან, რა? სად მიდიხარ? შენ მეგობრობა შემომთავაზე და მეც დაგთანხმდი, მაგრამ მეგობრები ასე არ ცეკვავენ. სულელი გონი ვარ. Arkadaş filan ესრა, მეგობრები არ ვართ, გასაგებია? ვერ ვიმეგობრებთ, გამორიცხულია. ჩვენ შეიძლება ვიომოთ, ერთმანეთი გძულდეს, მაგრამ მეგობრები ვერასდროს გავხდებით. იცი რატომ? Olmaz. იმიტომ რომ ერთმანეთი ჯერ კიდევ ძალიან Hala გვიყვარს. birbirimizi çok seviyoruz. Ne yapmamı რა istiyorsun? გინდა რომ გავაკეთო? რა გინდა ოზან? რას ელოდები ჩემგან? Daha geçen შენ არ ეცეკვებოდი ჩეგლას ჩვენ სიმღერაზე. შენ არ მაყენებთ კირულს ყოველთვის, როდესაც ამის შანსი გეძლევა. Benim canımı yakmaya çalışmadın mı? Ya yaptım. ხო, ჩვენ სიმღერაზე ვეცეკვე ჩეკლას, რადგან ძალიან გაბრაზებული ვიყავი ესრა. ხო, გული გატკინე, რადგან არაფერი ვიცოდი ესრა. Olanların hiçbirini bilmiyordum. Esra ben... ესრა ძალიან ვნანობ ჩემს Ben o საქციელს. kadar pişmanım ki keşke geri dönüp her გეფიცები რომ şeyi შემეძლოს დროს დავაბრუნებდი და ყველაფერს გამოვასწორებდი, მაგრამ არ შემიძლია. değiştirseydim. Esra ესრა, affet. მაპატიე. Affet ben seni çok გთხოვ seviyorum Esra მაპატიე. ne olur. მართლა ძალიან მიყვარხარ. Ben çok seviyorum ხო, seni. ძალიან მიყვარხარ. ოზან, გაჩუმდი, არ გაჩუმდი. გავჩუმდები ესრა, ამჯერად არ გავჩუმდები, რადგან ეს ყველაფერი სისულელეა. როდესაც ერთმანეთი ასე ძალიან გვიყვარს, არ უნდა დავშორდეთ. Esra görmüyor ვერ ხედავ? ვერ ხვდები რომ ერთმანეთის გარეშე არ შეგვიძლია ესრა. Başka çaremiz yok. Esra ne სხვა olacak გზა არ böyle? გვაქვს. Efendim? გისმენ. Ne? რა?